Nobili Mevioline Vitali Samkharadze Kutaisshi is 28 წლისთვის საქართველოსთან წავიდა და შემოქმედებითი საქმიანობა ფინეთში გააგრძელა. დღესდღეობით მუსიკოსი მსოფლიო დონის პორი ჯაზ ფესტივალზე უკრავს და იმავე ქალაქში ცხოვრობს, სადაც ეს ფესტივალი ტარდება. Ამბობს, რომ ოცნება აუსრულდა. საქართველოსთან წასული ვარ დაახლოებით, მე მგონი 28 წელი. Ну, ახლა როგორც მივიოდი, მოვდიოდი თავისთავად, მაგრამ ფინეთში ვცხოვრობ თითქმის 20 წელი. Და ფინეთში, აქ კიდე საქართველოში რო ვცხოვრობდი, ასეთი არის პორი ჯაზ ფესტივალი, რომელზეც მე გავიგე, რომ ვიყავით 15 წლის. ეს იყო ჩემი ოცნება. Და ჩემი ოცნება შესრულდა. Მე არა მარტო უკრავ პორი ჯაზ ფესტივალზე, არამედ ვცხოვრობ ქალაქ პორში, სადაც ეს ფესტივალი ტარდება. Ai să iei ce mi-a zis, asta mi-a picat, și asta rugă. De ce mi-a zis? Cartul meu, violinist, mi-a plăcut, a fost muzic, asta este Stefane Grappleton, albumul meu, cea cerili. Vitali Samkharadze, Grappleton, el și ei s-au luat, și pe seba, mi-a plăcut, a muzic, asta este Dade Bitiho. Manam Gavicani, este cum? Udidesi mevioline, romelis, ce mi s-a zărit, magazul ugătesi jazzi, iar se voga. Nu, tau istau a zambeuri sau muzicosi iar se voga, magazul graperi, e gura, ca ai geniosi roit cu ea. Dar mai imediat ați fi ca, interese buri, ro, mai interese de rogur astru, se spiro uneva, se genialur muzicas. Dar și vi stau, magi stili. Dar tam gamul țări, magi scola solo, vide și am punit țigni. Хода, родесац чамо уйда, мас ванахе ес цигни. Исет гахарабули иго да узаха тавис мосавле, да тавис партнеру свистана серца зукравда, да. Утра и нахет ме мокта вида че ми ес музика дарчевао. А и кидан да изго чвени ме губроба. Როგორც აღმოჩნდა, ბატონი ვიტალი ოჯახში ძალიან მოსიყვარულია, მას შვილიშვილები დადებითად აფასებენ. ცნობილ მევიოლინეს შვილობა მეტად საპასუხისმგებლოც ყოფილა. ეს ძალიან რთული არის, ახლა მამაჩემზე ვილაპარაკო. Მე ვიტყვი რაღაცა ძალიან რთული არის, იყო ვიტალი სამხარაძის იმერელის შვილი. ეს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა არის და ვცდილობთ ყველანაირად, რომ მისი ცხოვრება, როგორც Ce să vă mai este? Ca uze lui ce să mă vor. Cargi vă vă. Chi? Ცნობილ მევიოლინეს ვიტალი სამხარაძე საზღვარგარეთ იმერელს უწოდებენ. მას ახლო მომავალში საფრანგეთში, ისრაელში, მოსკოვში, გერმანიაში და მსოფლიო სხვა ქვეყნებში კონცერტები აქვს დაგეგმილი. Საკონცერტო ტურნეს 6 სექტემბრიდან დაიწყებს. Thank you.